მოგესალმებით, ტია ჯიზე. კომპოზიტორმა ლილი კონემსეძემ რამდენიმე თვის წინ იტალიაში ქალაქ ლუკას ცნობილი კონსერვატორია წარმატებით დაასრულა. მაგისტრის დიპლომის აღება თავად კონსერვატორიის რექტორმა მიულოცა. ლუკა ტოსკანის მხარის ქალაქია, სადაც გენიალური კომპოზიტორი ჟაკომო პუჩინი დაიბადა. ამ კონსერვატორიაში სწავლა კომპოზიტორებისათვის დიდი პატივია. სწავლა იტალიურ ენაზეა. მამის ნასწავლი იტალიური გამომადგა. იქ სწავლა რთულია, მაგრამ არ დავნებდი. ინტრიგები ყოველთვის იყო ჩემს ცხოვრებაში და პროფესიაში. პატარ-პატარა გულისკენები ყოფილა, მაგრამ უკონფლიქტო და მიმტევებელი ვარ. მირჩევნია არ უპასუხო და ხასიათზე ვიფიქრო. ცხოვრება ხანგრძლივი არ არის და ჯობია ლამაზი წუთებით დაგკვე. ადამიანები უნდა შეიყვარონ და მოეფერონ ერთმანეთს. ამაზე კარგი სამყაროში არაფერია. როგორც დედა გადაჭარბებულად ემოციური ვარ, მუდმივად ვურეკავ და მუდმივად ვიცი სად არიან, რას აკეთებენ, როდის მოვლენ. კარგი გოგონები მყავს, სირთულეები არ გქონია, მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და ერთმანეთს პატივს სცემთ. ხანდახან ზედმეტად გიჟი დედა ვარ და ვიცი რომ ასეთი არ უნდა ვიყო, მაგრამ წნარად მაშინ ვარ, როცა ისინი სახლში არიან. რაც შეეხება სხეულს და ფორმის შენარჩუნებას, მე ვეგეტარიანელი ვარ, ჭამადიდად არ მიყვარს, ძალიან ცოტას გეახლებით, თავს მსუბუქად გრძნობ და ეს კარგი შეგრძნებაა. გარეგნობაზეც შეძლებისდაგვარად ვზრუნავ, თანამედროვე კოსმეტიკური მიღწევებია საჭირო. ოღონდ ზომიერების ფარგლებში ფიქრობ, ზედმეტი არაფერი არ ვარგა, ამიტომ თავის მოვლის რუტინაც მარტივია. ამბობს ლილი კონემსაძე სარკესთან ინტერვიუში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.